Ucrainis prezidenti atskhadebsum kveqnis sheyeragebulma tsaleba Minskis shetakhmebis tanakhmat dzime sheyeragebis udidesi natsili frontis khazidan gaiqvanes. Amave dros rogorc kveqnis sagareu sakmeta ministrma ganatskhada separatistebi dzime teknikis gaqvanis gadamotsmebis sashualebas eutos damkvirveblebs arazleven. Ჩანშავძელით აგრესორის შეტევა მოგვეგერიებინა. Უკრაინულმა მხარემ ძიმე არტილერიის ზალპური ცეცხლის დანადგარების უდიდესი ნაწილი გაიყვანა. Ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთის მიერ მხარდაჭერილმა მებრძოლებას ტექნიკის დიდი ნაწილი გაიყვანეს. Რუსეთმა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში უკრაინაში ახალი მძიმე ტექნიკა შეიყვანა. Ამის შესახებ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში გამართულ მოსმენაზე სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ვიქტორია ნულანდმა განაცხადა. Მისი თქმით, რუსეთმა უკრაინაში ნამდვილი ტერორი გააჩაღა. Სენატორმა მარკო რუბიომ კი აღნიშნა, რომ პუტინის მიზანი არა მხოლოდ უკრაინა, არამედ ნატოცაა. Როდესაც უკრაინა აშენებს მშვიდობიან დემოკრატიულ სახელმწიფოს თავისი ტერიტორიის 93%-ზე, ყირიმი და აღმოსავლეთის ცალკეული რაიონები ტერორისტი დანჯება. Რუსეთმა და მისმა მარიონეტებმა უპრეცედენტო ძარცვისა და ძალადობის კამპანია გააჩაღეს. Ეს კონფლიქტი ინსპირირებულია და კონტროლდება კრემლის მიერ და რუსი გადასახადის გადამხდელების თანხებით ფინანსდება. Მას 6000-მდე უკრაინელი და ასეულობით რუსი შეეწირა. Მიმაჩნია, რომ პუტინის მიზანი არ არის მხოლოდ უკრაინა. საუბარია ცივი ომის დასრულების შემდეგ ევროპაში ჩამოყალიბებული წესრიგის სრული გადახედვის მცდელობაზე. Მას სურს განხეთქილება შეიტანოს ნატოში და შესაძლოა დაშალოს კიდეც. Იგი ღია დაცხადებს, რომ სურს გავლენის სფეროს შექმნას და არა მხოლოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, არამედ ვარშავის პაქტის ყოფილ წევრ ქვეყნებშიც.